გაზრდობის წარმატება დიდ ბრიტანეთში და წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს ის დაპი რომ დრო აღარ დავკარგოთ. ეს მოხდა 13 მაისს თბილისის დინამოს დიდი გამარჯვების თარიღზე აი ეს ხო. ხო, კარგია, ჩვენთვის უტომა კარგია 13. ო, ღმერთო ჩემო, რა სიმბოლოა. წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს არჩილ სუმბაძე, ბაქსურის სკოლის დირექტორი, პედაგოგი ქეთი ტატიშვილი და მოსწავლეები თორნიკე ნოზაძე და ნიკა მორგოშია. პირველი შთაბეჭდილება რაც მქონდა რომ დაგინახეთ, გითხარით კიდეც რაც ჰარი პოტერის ფილმიდან გადმოგვიყვეთ რამე გადმომხტრებს გავხარ და გვიპასუხეს რომ ესეც არისო, ბევრი რამ გვაქვს საერთო ჰარი პოტერთან. იმედი მაქვს რომ ჯადოქრობის შედეგი არისო რომ მოიგეთ, ხო? ჯადოქრობის არისო, მაგრამ ჯაჭვური რეაქციის შედეგი იყო. ჯაჭვური რეაქციის შედეგი იყო, კი, ეს იყო ორი სამეცნიერო მოდულის ერთობლიობა ბიოლოგიის და ფიზიკის. კარგი, მაშინ ჯერიმი დავიწყოთ. კარგია რომ გაიმარჯოთ, მაგრამ სად გაიმარჯოთ, ამას აქვს დიდი მნიშვნელობა, ხო? გამარჯვება შეფილდში, დიდ საერთაშორისო ასპარეზზე, ბევრ ევროპულ ქვეყანას შორის და ეს ძალიან გვიკვირდა, იმიტომ რომ არ გვეგონა რომ ესეთ ქვეყნებს როგორც არის გერმანია, იტალია და საფრანგეთი რაღაც ესე. რავიცი იყო საერთაშორისო კონფერენცია იყო. კონდ მეკითხეთ პროექტის. მოდით გითხარი და ეს შავი ყუთიც მომაწერეთ. ეს შავი ყუთი. შავი ყუთი სტუდიაში და პრეზიდენტს ნამდვილად ეს გახლავთ პროექტი ჯაჭვური რეაქცია, რომელსაც საერთაშორისო დონეზე ახორციელდება შეფილდის უნივერსიტეტი ევროკავშირის დაფინანსებით. თუმცა ახლავე უნდა აღვნიშნო, რომ საქართველოსი ამ პროექტის სულისჩამდგმელი და კოორდინატორი იყო ილია სახელმწიფო უნივერსიტეტი და მართლა ყველა ეტაპზე იყო ფანტასტიკურად ორგანიზებული ეს პროექტი და მინდა რომ მათ დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენი სკოლის სახელი. რა შეეხება ჩვენს მონაწილეობას, ჯერ ჩვენ სახელმწიფოს ქვეყნის მასშტაბით გავიმარჯვეთ ქართულ სივრცეში აირჩა ერთი პროექტი, ანუ ორი წარმოადგენთ ქართულ ფორუმზე, მაგრამ საბოლოოდ ერთი გავიდა, ეს იყო მწვანე ნათების შესახებ კვლევა, რომელზეც დეტალურად ალბათ თვითონ ისაუბრებენ მთავარი მოქმედი გმირები, მთავარი მკვლევარები, კი ბატონო. მწვანე ნათებაზე კვლევა. მწვანე ნათება, კი ბატონო. და შემდეგ უკვე საერთაშორისო დონეზე, როგორც აღინიშნა შეფილდის უნივერსიტეტში, გამოიმარჯვეს 12 ევროპულ ქვეყანას შორის. და რა მწვანე ნათებაზეო? მწვანე ნათება თქონდა სიმბოლური არის ოფშე, ეკოლოგიასთან არის და ენერგიის დასაკვეთთან ამ შემთხვევაში დაკავშირებული. არ ვიცით, სადი ლაპარაკობთ თქვენს პროექტზე, ბაქალავრის დროს. ხო, ხალდაგეთ თქვენ შინაარსი. ეს დავამთავრებინოთ. ორი რამე უნდა იყოს საზოგადოებამ რაც ამ ბავშვებმა გააკეთეს და რასაც მივაგენით არა მარტო ეკონომიურობის მართლაც, ეკოლოგიურობის თვალსაზრისით გეტყვიან ალბათ. მაგრამ საფრთხეებს შეიცავს რაღაცა ნათურები, რომელსაც გაუფრთხილებლად და სრულად გაუცნობიერებლად იყენებს. ასე შემდეგ ეს ყველაფერი მე კიდე უფრო გვინდა რომ ფართო მასებს მივაწვდეთ. რომ ნაკლასში ხარ, რა მიკა? მეათე კლასში. მეათე კლასელები. ქართული იყო ბევრი ჩვენი სკოლის მოსწავლეები, როგორც მე-11 კლასელები და სამ. ერთიანი პროდუქტი იყო, ასე ვთქვათ, ყველა კლასის. მეტაკლება თანაბრად. უბრალოდ რამოდენიმე კაცი, არა, 5 წავედი. რეალურად ბევრი მონაწილეობდა 60 ბავშვამდე ვიღებდა მონაწილეობას. კაი, ძალიან მაინტერესებს საერთოდ მწვანე ნათება, რას გული კონკრეტულად, რაღაცა ეკონათურაზეა საუბარი, მზის ბატარეებზეა საუბარი, ციცინათელების მწვანე შუქის გამოყენებაზე, რაზეა საუბარი? ფიკას შარვანზეა ჩემთან, თუ რაზეა? ხო, აგვიყვეთ. ზოგადად მოდული მომზადებული იყო იმისთვის, რომ გვეჩვენებინა საზოგადოებისთვის, რომელი ნათურა ხარჯავდა მეტ ენერგიას და შემდეგ და ასე შემდეგ დიდი გლობალური მოთხოვნებიდან გამდინარე, იმიტომ რომ იქ იყო თქვათ ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის თავიდან აცილება, დიდი კომუნალური გადასახადები და ასე შემდეგ. ჩვენ ჩავწერთ კვლევა სამ ნათურაზე და სამ ტიპის ნათურაზე, ბევრი სხვადასხვა სიმძლავრის. ეს ეკონათურაც იყო, იყო დიოდური ნათურაც, იყო ვარვარების ნათურაც და ჩვენი კვლევების საფუძველზე დავადგინეთ, ასე ვთქვათ, რომ ეს დიოდური ნათურები ყველაზე ეკონომიურია. დაბალი სიმძლავრის დიოდური ნათურები. აი მე მივხვდი, თქვენ გამომგონებლები კი არა ხართ, თქვენ ხართ კვლევარები. ხართ კვლევარები. აჰა. თუმცა ეს აი ამ მწვანე ნათების მოდულში თორე იყო კიდევ ერთი პროექტი, როგორც ახსენეთ, მცენარეები კოსმოსში და ეგ უკვე თავისუფლად შეიძლება მკვლევარებიც და გამომგონებლები, მცენარეები კოსმოსში ეს რაღაც მომწონს. ეს მიშია. კარგი. რა ვიტერები დაგხვდათ იქ? აი როგორი კონკურენცია?
თუ რა ტიპის პროექტები იქ სხვა ქვეყნების მიერ წარმოადგენილი? ანუ როგორც აღმოჩნდა, ყველა ქვეყანას ჰქონდა თავისი პროექტი არჩეული. ისევ და ისევ ბიოლოგიას და ფიზიკაზე დაყრდნობით, თემების ჩამონათვალი იყო თუ არ ვსწრებდი და შეიძლება იქიდან აერჩიათ უკვე. თემები მეტნაკლებად გავდა ერთმანეთს კონცეფციას თუ დაუკვირდებით, თუმცა სხვადასხვა კუთხით ჰქონდა ყველა ქვეყანას დაყვანილი. თავდაპირველად არანაირი წარმოდგენა არ ჰქონდა თუ რა შეიძლება დაგხვედროდა იქ, იმიტომ რომ ყველას ჰქონდა სხვადასხვა თემა, მიუხედავად იმისა, რომ მეორდები ერთ და იგივე საგნებზე იყო დაყრდნობილი. თუმცა ჩვენ მეორეებს მოგვიწია გამოსვლა და უკვე შემდეგ გავიწყეთ. მოგიწია თქვენი პროექტის პრეზენტაცია. და მოგვიწია ჩვენი პროექტის წარდგენა მათთვის. ჯერ იყო ლექციის ტიპის, ჩვენ სრული ამ სტუდიის მნიშვნელობით ვესწრებოდით ამ კონფერენციას, ხოლო შემდეგ იყო პოსტერ სეშენი, როგორც ამას ეძახიან, ამ სტენდი ჰქონდა ჩვენი, სადაც პოსტერთან ერთად ვაჩვენებდით იმ ხელსაწყოებს, რითაც მთელი ამ დროის განმავლობაში. Ну თქვენი აზრით, რაში, რა, რაში მდგომარეობა ის უკვე ცოცხლი მეყუდები. ის უპირატესობა, რამაც გაგამარჯვებინათ, თქვათ, აი რა, რაში იყო ეს? მე გეტყვით. თქვენ არ დავკარგავ იმას უბავშვო, ძალიან ბევრი იმუშავებს თვითონ პროექტიც ფასეული, ხა რაღაცნაირად წყობა გადაცემის ფორმატში. ვერ ვახერხებთ იმის გადმოცემას, ეს მართლა მნიშვნელოვანი იყო იმ თვალსაზრისით. მაგალითად თურმე მეც რაღაცა პირველად შევეხე. იმ საფრთხებს, რომელსაც მაგალითად ფლუორესენცირებული ნატურა იწვევს, ან აი ამ ბარბარების, ამ ეკონატურისა და დიოდურ ნატურა შორის რომელი ჯობია ეკონომიურობის, ეკოლოგიურობის, ნუ დაუშვათ ფიზიოლოგიური თვალსაზრისით რომელია დაუშვათ თვალისთვის მისაღები, ეს ყველა ასპექტი გამოკვლეული გვაქვს. და რა დადგინდა? და იცით რა, ჩვენ არ გვანდეთ, არ ვიცი, უფლება რაღაცებს რეკლამა გავუწიოთ, მაგრამ ბარბარების ნატურა უკვე წარსულია, წარსულია, ჩვეულებრივი, იმიტომ რომ არის ძალიან ჩვეულებრივი ნატურა, ძალიან ხარჯიანი, თუმცა ეკოლოგიურად უსაფრთხოა, რაც შეეხება აი ამ ეკონატურებს, ეს ლუმინესენციურ ნატურებს. ეს ხედველობის ხო ეს იცით რა, აქ არის სერიოზული პრობლემა, რამდენადაც აღმოვაჩინეთ მის უტილიზაციასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის შეიცავს ვერცხლისწყლის ორთქლს და მეგონა რომ ბავშვები იტყოდნენ და ერთი ნატურის დაუშვათ გატეხვის შედეგად არაფერი საფრთხე არ ელოდება, მაგრამ თუ გაითვალისწინებთ რომ ამდენი ნატურა შეიძლება, სპეციალური პირობებია აუცილებელი და ჩვენ ფიქრობთ რომ ქალაქის მერიას მივაწოდოთ, რომ აი ეს განადგურების ცენტრები ანსაც შეიძლება სპეციალურად, აი ეს ბევრი რამე სახელმწიფოებრივ დონეზე მნიშვნელოვანი ადამიანები არ თქვა რა თქმა უნდა, იცით ხო, აი რაღაცა უსწრებთ მართლა ესია. შორს ევროპის ყველა ქვეყანაში 2009 წლიდან ამოღებული არის ეს ვარვარების ნატურები რუსეთში, რუსეთში უკვე ახლა დაიწყეს. ნახოთ რა გამოხმაურება მოყვება სახელმწიფო სტრუქტურებიდან, თუმცა ჩვენ სკოლაში ნამდვილად დავიწყეთ უკვე ამ პროექტის საფუძველზე ნატურების მოყვება. აა რა კარგი იოდური ნატურები? ხო, აი რომელია ეს იოდური? ვიწყებს სექტემბერში. ახალი სიტყვა შედარებით, მაგრამ არის ძალიან ძვირი და ცოტა ეშინიათ ხოლმე და ჩვენ დავთვალე კიდევაც ის ეკონომიური ეფექტი, რომ შეიძლება დადგეს თურმე ხა პირველად რომ იყიდი ცოტა მეტი თანხის გადახდა გვიწევს, მაგრამ მერე აღმოჩნდა რომ თურმე თითქმის არაფერს არ წვავს ეს დიოდური ნატურა. ამაზე მე მგონი რომ, მაგრამ მე მინდა კიდევ ერთი რამე გითხრათ, რაც იკითხეთ თქვენ და ეს იყო პროექტის შინაარსი, რომელიც რა ვიცი, მე მგონი რომ არ დაგვიზოგავს თავი და ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში ყველაფერი გავაკეთეთ, მაგრამ იყო ერთი რამ, ჩემს რო არ ვაღიარო ეს ყოველთვის ვიტყვი ამას, ეს იყო უპირატესობა ჩემი როგორც მასწავლებელი. ჩვენ ახლა ქართულ სივრცეშიც გავიმარჯვეთ, ჯერ აგვისტოში იყო კონკურსი როგორც სკოლა, ერთი სკოლა ისე გავიდა კონკურსში, მე ეროვნული კონფერენცია იყო და მე როგორც პედაგოგს მქონდა უპირატესობა მართლაც და წარმოედგინა ესეთი ბავშვი, არაჩვეულებრივი ბავშვები და მე ვფიქრობ რომ ამით როგორც თქვენ მოიხიბლეთ, ისე მოიხიბლა სრულიად ევროპა, ეს ერთი და მე იყო საოცრად კომპლექსური იყო ეს რაღაც ჭკვიანი ბავშვები. Ну, верге симпатиური მე და მამა. ეს თავისთავად. მე სკოლის მხრიდან მე მანამდე სხვა სკოლებში მაქვს ნამუშევარი და ვიცი რას ნიშნავს ხელშეწყობა. ყველა ფერმა ერთად. ის რომ 12 ქვეყანაში არის გამარჯვება და მე მინდა გითხოთ, შედეგი რა არის? ამ გამარჯვების, ან რაღაც ეტაპი გადავახეთ, ხო? მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ წინ გაქვთ კიდევ რაღაცა შეჯიბრი. პირველი შედეგი მე არა, შეჯიბრი არ არის. პირველი რაც არის ჩემი საზრით, ის არის რომ ფიზიკასთან ახლოს მივიდა ჩვენი სკოლის ბავშვები და რაღაცა გათბნენ და გალღვა ის ყინული რაც ზოგადად აი ფიზიკას და ბავშვებს.
ხო არა, მე გეტყვით, აი ამას მაგალითად ნიკამ თქვას. ძალიან ძალიან ისიამონეს მუშაობით ამ პროცესმა შეგაცვლევინათ წარმოდგენა საგანზე საფარა საგანზე? გეთანხმებით, ანუ რეალურად რასაც ვწავლობთ სკოლაში, დამეთანხმებით, რომ ადრე თუ გვიან მაინც გვავიწყდება, ხო? კი. და სამწუხაროდ ჩვენი განათლების სისტემაში დღევანდელ დღეს მხოლოდ და მხოლოდ ფაქტების სწავლაზე ვართ გადასული, მიუხედავად იმისა, რომ შემოდის მეტი პრაქტიკა. და ვფიქრობ, ეს პროექტი დაგვეხმარა და დაგვეხმარება მომავალში, იმიტომ რომ ამითი არ დასრულებულა, კვლევები კვლავაც გრძელდება. იმაში, რომ რაც შეიძლება პრაქტიკული ცოდნა შევიძინოთ და დაგვეხმაროთ ჩვენ პლანეტას ძალიან ისე ჟღერს, რა თქმა უნდა, მაგრამ რეალურად ჩვენი შევიტანოთ. ძვილი შევიტანოთ ამაში, დახმარებაში და რაღაცა შევცვალოთ ჩვენი გარემო, ხო? მოდ მე ახლა ჩემი გადმოსახედი, სკოლის გადმოსახედიდან გეტყვით, ხო? ზოგადად აი განათლების სისტემა უკვე ახსენა ნიკამ, რა თქმა უნდა, უკვე ახსენა ნიკამ, რომ ძირითადად გადასულია უფრო აი თეორიული მასალის მიცოდებაზე, გაზეპირებაზე და მე გეტყვით, რომ ჩემთვის პირად, როგორც დირექტორისათვის და სკოლისათვის, თავარი შედეგი არ არის და ბავშვის წარმატება არ იზომება 50-ზე მიღებული 10-იანით. ჩემთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ის უნარჩვევები, ცხოვრებისეული მოსწელება, რომელსაც საშუალო განათლება, საშუალო განათლების საფეხური აძლევს ამ ბავშვებს და სწორედ მე ვფიქრობ, რომ ეს იყო აი ის ძირითადი ბერკეტი, რითაც ამ ბავშვებს მოხერხეს. ძალიან დიდი მადლობა, არსებობენ ესეთი ბავშვები, რომელიც ჩვენ გვაძლევენ მომავლის იმედს და კარგი პლანეტის იმედს, ასე ვთქვა. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ჩვენ კი ჩვენს მაყურებელს ვემშვიდობებით ხვალამდე. ნახვამდის.